თინეიჯერები, როგორც წესი, საკუთარ თავს ეძებენ, ნიჭისა და შესაძლებლობების აღმოჩენებში არიან. თბილისში კი არის ადგილები, სადაც მათ სწორედ ამ ნიჭის პოვნაში ეხმარებიან. Teen Club-ი სიმღერითა და ქორეოგრაფიით გატაცებული მოზარდების კლუბია. დღეს ისინი და მათი ხელმძღვანელები გვიან შუა დღეს სტუმრობენ ერთი მიზნით. გვანახონ, როგორ შეიძლება გართობა საქმით, რომელიც ძალიან გიყვარს. მნიშვნელოვანი შემაჯამებელი კონცერტის წინ მოუსმინეთ Teen Club-ს ჩვენს ეთერში. შუა დღე მშვიდობის, ესე იგი ბავშვებო მომისმინეთ, ძალიან გთხოვთ, ეხა ბედნიერი სახეები მოემზადეთ და ძალიან თავისუფლად იგრძნეთ თავი, რაც მთავარია გიორგი გაგამხნევებთ და იმხიარულეთ. ეს არის ყველაზე მთავარი, რაც უნდა გაითვალისწინოთ. კარგი, მზად ხართ? გთხოვთ დაეხმარე ბავშვებს. წავიდა. This hit the ice cold. We shall fight for the white gold. This one for them hood girls, them good girls. A masterpiece. Stalin, Wallin, living it up in the city. Got shots on, we sail around. Gotta kiss myself, so pretty. Too hot, hot days. Call police and a fireman. Too hot, hot days. Make a dragon wanna retire, man. Hallelujah. Girls say to hallelujah. Girls say to hallelujah. Cause uptown funk gon' give it to you. Cause uptown funk gon' give it to you. Cause uptown funk gon' give it to you. Saturday night we in the spot. Don't believe me, just watch. Come on. Don't believe me, just watch. Wait a minute. Fill my cup, put some liquor in it. Take a sip, sound check. Julio, got stretch. Rats in Harlem, Hollywood, Jackson, Mississippi. If we show up, we gon' show up. Smoother than a fresh dry skippy. Too hot, hot days. Call police and a fireman. Too hot, hot days. Make a dragon wanna retire, man. To hallelujah. Ooh. Girls say to hallelujah. Ooh. Girls say to hallelujah. Ooh. Cause uptown funk gon' give it to you. Ooh. Cause uptown funk gon' give it to you. Cause uptown funk gon' give it to you. Saturday night we in the spot. Don't believe me, just watch. Come on. Uptown funk you up. Uptown funk you up. Uptown funk you up. Uptown funk you up. Say uptown funk you up. Uptown funk you up. მადლობა ბავშვებო, გაიქეცით ახლა, ძალიან კარგი იყო, ამას მოველოდებოდი მე. გაიქეცით, დიდი მადლობა. მე მინდა ზოგადად გითხრა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ახალგაზრდები უფლებიან სიმღერას, ქორეოგრაფიას, ეს მისევ მათ ადგებათ, ეს ყველაფერი. ესენი გახდათ Teen Club-ის წევრები, Teen Club-ელები და ზუსტად ესეთივე ცეცხლს ნახავს მაყურებელი. ხვალ 29 ივნის ვაკის პარკში, კონკრეტულად კლუბ 33-ში და მე სიამაყი ვარ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდით ამ ყოველივისთვის. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ დასწრება არის თავისუფალი და გვინდა რომ ყველამ ერთად გავიფერადოთ დღე. ესე იგი, ამ თემასთან დაკავშირებით ცხადია, სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ. ანა ჭუმბურიძე, პედაგოგი, ნინო წითლაური, ხელმძღვანელი და ყველაფერი, არ ვიცი როგორ წარგადგინო. სული და გული. ქალბატონი ბაბი, თამარ ბაბილო, ასევე პედაგოგი, კონცერტმაისტერი და ლიზა გოგინავა, Teen Club-ელი. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ მოხვედით. Ну, როგორც უკვე ვთქვი, ესე იგი, ჩვენი Teen Club. Да мы შენ არ წარგადგენო, ელენე კალანდაძე, Teen Club-ის ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ ჩვენი თანაწამყვანია, იმიტომ რომ ერთი დიდი გუნდი ხართ და ნამდვილად ოჯახივით რაღაც ერთად ხართ და ემზადებით. 3 წელია უკვე. Კი, უკვე 3 წელია და მოკლედ არ ვიცი, დიდი სამზადისი არის და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ, იმიტომ რომ ამ მასაკში ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვი შეგესაძლოს გულისხმობ, რომ არ იყვნენ მიჯაჭვული მარტო კომპიუტერზე, იყვნენ ინტერაქტიულები, მით უმეტეს ისწავლონ მუსიკა, ცეკვა, მოძრაობა და სხვანაირად გაატარონ დრო.
მიუხედავად იმისა, მუსიკოსები და მომღერლები და მოცეკვავეები გახდებიან თუ არ გახდებიან. ყოველ შემთხვევაში კარგი მსმენელი შეიძლება გახდეს და თვითონ ცეკვაელს ცეკვა იცოდეს რას ნიშნავს. ხო, თავისთავად. და ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტორია კამღობა. ცირა ნინო უფრო უკეთ ისაუბრებს ამ თვითონ კონცერტზე და ჩვენ ზოგადად ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე ამ თეორიიდან პრაქტიკაში გადმოტანას ამ ყოველფერს. ძალიან მიხარია რომ ნინო ჩვენი სტუმარია, იმიტომ რომ ქონია პირადი ურთიერთობა და არის ძალიან პროფესიონალური მუსიკოსი. დიდი სიამოვნება მიღია ნინოსთან მუშაობით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში GDS-ს უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ GDS-ს შუადღე არაერთხელ არის ჩვენი გულშემატკივარი და ყოველთვის ინტერესდება ჩვენი სიახლეებით, რაც ხდება Think Club-ში. თალკე დათო შენ დიდი მადლობა, მე ყოველთვის დიდი სიამოვნებას ვიღებ თქვენთან თანამშრომლობით. რა შეეხება Think Club-ს, Think Club-ი საერთოდ არის თინეიჯერების მეგობარი, თინეიჯერების გულშემატკივარი და ყოველთვის ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ისეთი საქმე მათ პირველ რიგში ძალიან უყვართ და წაადგებათ ცხოვრებაში. ხვალინდელი კონცერტი ეს არის ჩვენი მთელი წლის შემოქმედებით გამომზეორება ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ყველა თინ კლუბელი იღებს მონაწილეობას, რაც ძალიან გვიხარია. საქართველოს ხუმრობენ ხოლმე, რომ GDS-თან არსებული კლუბი არისო თინ კლუბი. იეს, დიახ, მეგობრებს და ძალიან მიხარია. კონცერტი იწყება 8 საათზე, არის ვაკის პარკში, კლუბ 33A-ში და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვეპატიჟებით ყველა თინეიჯერს, იმიტომ რომ არის კონცერტი არაკომერციული და არის თავისუფალი შემოსვლა. ეს როგორ გადაწყვეტათ? იმიტომ რომ მე ყველაზე მეტად ეგ მომენტი მომწონს. გარდა იმისა, რომ მომწონს, რასაც ასრულებენ და ყველაფერს როგორც აკეთებენ ეს ბავშვები. იცით როგორ არის? საერთოდ თინეიჯერები ჩემის აზრით ყველაზე დაჩაგრული სეგმენტია, იმიტომ რომ არიან ძალიან ბევრს მეცადინეობენ, ძალიან დაკავებულები არიან, ბევრი გამოცდები აქვთ. მშობლებიც სულ ცდილობენ რომ აი ეს ქართული მათემატიკა, ინგლისური მუდმივად ასე რეჟიმში იყვნენ და ნაკლებად რჩებათ იმისთვის რომ მათ რაც უნდათ ისიც აკეთონ. ამიტომ საერთოდ Think Club-ის იდეა იყო ეს რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ თინეიჯერებს რომ თავიანთი შესაძლებლობები გამოამზეორონ, თავი ჯონ თქვა სხვადასხვა ცეკვაში, სიმღერაში, ასე შემდეგ თავიანთი თავი. ამიტომ ეს კონცერტიც დაკავშირებულია ამ იდეასთან, რომ ვაჩუქოთ თინეიჯერებს ერთი ფოტოშოპში. ძალიან ბევრი დამსწრებისგან ძალიან ბევრი თინ კლუბელი შეიძლება გაფთოს, ხო? სრული გაუჩნდეთ რომ მოვიდნენ ამ კლუბში. ნამდვილად. იცით როგორ არის თინ კლუბი, როგორც ასეთი არ არის მაინც და მაინც ვოკალური ან ქორეოგრაფიული სტუდია, იმიტომ რომ არ ვიბრძვით მხოლოდ იმისთვის, მხოლოდ იმისთვის, რომ მაინც და მაინც პროფესიონალი გახდეს, კონსერვატორიაში ჩააბაროს ან ასე შემდეგ, თუმცა გვაქვს ძალიან ბევრი კარგი შედეგი ცეკვაშიც და სიმღერაშიც, ეს კონკურსებზეც ჩანს ალბათ. ისიც უნდა ვთქვათ, რომ თავარი მოთხოვნა, მაგრამ ჩვენი რჩევა ყოველთვის არის მოზარდებს ვურჩევთ ხოლმე, რომ ორივე საგანი აიღონ, იმიტომ რომ არა იმიტომ რომ უბრალოდ ქორეოგრაფი არ შეიძლება, ეს ძალიან ადგება მით უმეტეს ვოკალისტს, აი თუნდაც ჩემი გამოცდილებაზე უწევს ძალიან, ხო, გადგება და ძალიან საჭირო არის და ეს კარგი ამას ითვალისწინა და გვიჯერებენ და მერე თან გამოცდილებაში მერე ეს ყველაფერი აისახება. თან ეს ის მეცადინეობა არის, სადაც დაუშვოთ ბავშვი არ წვალობს, სიამოვნებით აკეთებს ამას. მე ერთხელ დავამატებ და ზოგადად თინეიჯერებთან მუშაობა სხვა მხრივად რთულია, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან ძნელია მოიპოვა მისი ნდობა, იმიტომ რომ რაღაცა ეჭვის თვალი გიყურებენ, დაბნეულები არიან, არიციან ეს უნდათ თუ ის უნდათ და აი ყველაზე რთული მომენტი არის, როდესაც მოიპოვებ აი ლიზას ნდობა მოვიპოვეთ ჩვენ, ხო? ლიზა და გაუმართლა, იმიტომ რომ ახალგაზრდები ვართ ყველა პედაგოგი. აი და ძალიან ახლოს ხართ მათთან ხასიათით, განწყობით და გეხმარებათ სავარაუდოდ. ლიზა, შენ 3 წელია რაც ამ ოჯახის წევრი ხო? დავდივარ და ყველანაირად შეცვალა Think Club-მა ჩემი ცხოვრება. მარტო შემიძინა თან ბევრი ახალი მეგობარი შევი ძინე, ასე არაჩვეულებრივი პედაგოგები არიან ყველა. მეგობრებში გადიან, მე მგონი ეგენიც, ხო? ერთმანეთს განვითარდა, სხვადასხვის ლიზას ხმა, ჩვენო ვიხსენებთ ხოლმე, ყველა ძალიან კარგად ვიცით თავდაპირველად როგორები იყვნენ და ყველაზე სასიამოვნო არის აი ამ შედეგს რო უყურებ, როგორ იზრდება ადამიანი შემდგომში. შედეგად აუცილებლად. მაშინ რა შეგვისრულებთ? Beyoncé's Running. აბა გისმენთ. სიამოვნებით მოგისმენთ. ჩვენი ბაბი და ჩვენი ლიზა. გისმენთ. ჩვენ კი შემდგომ განვაგრძობთ რეკორდსმენი უკეთებს აკომპანიმენტს. ეგეც ხომ მნიშვნელოვანი. აბა. Oh,
შემოგვიერთდით. მე მგონი ლოგიკური შეკითხვა გამიჩნდა ძალიან ამ სიმღერის მერე, არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა. კი, მეც და როგორ ირჩევა რეპერტუარი, იმიტომ რომ ფაქტია რომ ძალიან უხდებოდა ხო შემსრულებელს ეს სიმღერა და კონცერტისთვის სავარაუდოდ ყველა ნომერი ზუსტად ესე შეიქმნა, ხო? ვის რა სიმღერა უნდა შეესრულებინა ზუსტად გათვალე. ხო, მაგრამ მანამდე როგორ არის, იცი, ანუ ესე კონკრეტულად არ ვარგებთ ხოლმე ყველა სიმღერას, ბავშვებს ვაძრავთ ყველა ჟანრის სიმღერას, რომ ყველაში გამოავლინოს საკუთარი თავი და ამ შემთხვევაში მე მგონი ლიზოსთვის ძალიან კარგი სიმღერა შეარჩია. ჩვენთვისაც იმპროვიზი ამონა. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დრამატურგიულად როგორც წააწყო სიმღერა, არ იყო უბრალოდ შესრულება. განვითარება თავისი. კონცერტზე რო ვისაუბროთ, როგორც ვოკალური ძალიან ბევრი ნომერი გვექნება, ასევე ქორეოგრაფია და რაც თავარი უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენთან ისწავლება ასევე ინსტრუმენტებზე და აკურა და ჩვენივე ბენდი იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენივე მოსწავლეების მიერ შექმნილი ბენდი და ერთმანეთს მოსწავლე მასწავლებლები ერთად, რა თქმა უნდა, და გაუწევენ აკომპანიმენტს და დაвихმარებენ. ძირითადად ხალი ბენდი შეგზავნიშოვანი. ეს პირველად გავაკეთეთ ესე რომ ბენდთან ერთად ანუ ესეთი გამოცდილება გვინდა ჩვენ ბავშვებს შევძინოთ და აშენ რა თქმა უნდა არ შემიძლია არ აღვნიშნო უდიდესი მადლობა გადაუხადო ჩვენს გიტარის ლელო ხოტევარს ბასის დემეტრე გვენცაძეს ნიკა მარგოლაშვილს დრამერს თამარა ბაბილუას ჩვენს ასე შემდეგ ვინც გვერდში დაგვიდგნენ ასევე უანგაროდ გვიდგარენ გვერდში და გვეხმარებია რომ მეცაც ძალიან მაგარი კონცერტი ჯერ არ ძალიან კარგი და ფერადი იქნება ისე ზოგადად ეს ტენდენცია არის ძალიან საინტერესო იმიტომ რომ როგორც ვისაუბრეთ უკვე თინეიჯერი ისეთი ასაკი არის, აი ძალიან ბევრი რამ მიმდინარეობს ამ დროს ტვინში, აი ყველანაირ თუნდაც ვოკალურად ამ დროს ძირითადად არ ურჩევენ ხოლმე სიმღერას იმინი დაისვენენ ხო ფიჭებში როდესაც მოტაციის ბალიანდერო მაგრამ აი თვითონ აი ტენდენცია თქვენ მაინც პედაგოგები ხართ და თქვენ უფრო კარგად ატყობთ ანუ სურვილი სიმღერის ქორეოგრაფიის ზოგადად რამდენად მონდომებულები არიან ჩვენთან საქართველოსში ვიძახე ისო ჩვენ თინკლაბელებს რო უყურებთ ჩვენ ვანდომებთ და მაქსიმალურად იყენებენ ამ შანსს მაგრამ აი ზოგადად აი ბაბი შენც რო გითხრა შენი გადმოსახედიდან როგორი ტენდენცია არის სამწუხაროდ ანუ ვიტყვი რომ რატომღაც გონიათ რომ ანუ სცენაზე რო გამოვა უნდა იდგეს და ესე რაღაც არ გაინტერესებს მარტო იმღეროს ჩვენ თინკლაბში ეს უკვე დავძლიეთ, ესე ვთქვა და ბოლომდე ვერ დავძლიეთ, ბევრს მუშაობთ ამისთვის რომ დავძლიეთ. არის კატეგორია რომელიც ძალიან მონდომებულია ჩვენთან თინკლაბში, არის რომელიც აი ძალიან უნდა თინკლაბში ყოფნა, მაგრამ რაღაცებს არ აკეთებს, რაც საჭირო და რასაც ვითხოვთ პედაგოგებს. და დაახლოებით რამდენი ადამიანი ბავშვი არის თინკლაბში? ანუ ჯგუფური მეცადინეობა არის, ჯგუფში არის დაახლოებით 5 ადამიანი და იმაზე მე ჯამში არ ვიცი. სათი ფინსო. ეს პირველი ჯგუფი რაც თქვენ ნახეთ, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც შარშან მივიღეთ 10 წლის ბავშვები, ანუ ესენი არიან მოსამზადებელი ჯგუფები, ცეკვის ჯგუფი რაც ნახეთ. თორე ჩვენ ძირითადად ვიღებთ 13 წლიდან ზევით. უბრალოდ ძალიან არის მოთხოვნა ხოლმე, რომ აი იქნებ მიგვიღოთ და ძალიან ბევრს წერენ და ამიტომ ვფიქრობ, რომ გამოვიდა და 10 წლიანი ჯგუფებიც პრინციპში უკვე მონდომებულები არიან. და შესაბამისად კარგად გამოდით ყველაფერი. ცოტა ადრე ვიწყებს თინეიჯერულ ასაკს. რეალურად მართლა ყველაფერია რაც ჭირდება ყველა იმ ადამიანს ვისაც უნდა რომ სცენაზე იდგეს. ხო ხმისჩამწერი სტუდია არ ვიცი ვახსენეთ. ესეც ხო ძალიან დიდი ფუფუნა. აი და გამახსენე ხო იმიტომ რომ ბევრი დასრული მომღერლისთვის ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა. ხო რომ კონდეს გული გამოცდილება იცი მეც პირველად რომ დავდეგი ხმისჩამწერში აი ისეთი დაპატარებული და შეშინებული ვიყავ. ძალიან ვიბნეოდი ყოველ შემთხვევაში და ეგეც რა თქმა უნდა გამოცდილებაა. ადამიანი სწავლობს, იმიტომ რომ აბსოლუტურად სრულყოფილი ურთიერთობა გვაქვს მიკროფონთან ამ შემთხვევაში და ვიცით როგორ არის, ახლა მე ხმის რეჟისორი ვარ და როდესაც მიკროფონთან მღერი, ანუ ის იმდენად სარკია, იმდენად ყველა დეტალს კარგად ხედავს და შიფრავს, რომ ეს არის ძალიან კარგი სამეცადინო, კარგი გაკვეთილი, რომ ნახო რეალურად, რომ ყურით ისე კარგად არ აღიქმება, როგორც თქვა მიკროფონით. აი ეს შეგრევებს მოვიდა. როგორც წურება და მოვიძანდი. ვიმღერეთ და ცეკვის დროც მოვიდა. აი ესენი არის ჩვენი ასე თქვა უფროსი თაობა, როგორ წარმოგდინო, არ ვიცი, აბა გოგონებო, ჩემგან არაფერი ზედმეტი სიტყვა არ გჭირდებათ, ერთადერთი ცეცხლი დაგვინდეთ ძალიან გქოთ. Teen Club. Bitch better have my money. Bitch better have my money. Bitch better have my money. Y'all should know me well enough. Bitch better have my money. Please don't call me on my bluff. Pay me what you owe me. Ballin'
if you think that you're gonna knock me off the top. Shit, your wife in the backseat of my foreign car. Don't act like you forgot. I call the shot, shot, shot. Like rap, rap, rap. Pay me what you owe me. Don't act like you forgot. Bitch, better have my money. Mama, you better have mama. Better have mama. Like rap, rap, rap. Better have mama. Better have mama. Better have mama. Turn up for my music while the whole club's fucking wasted. Every time I drop out, I'm the only thing you'll play. In a spot top, don't hurt it, y'all in my real view mirror. Wasted. Where you at? Where you at? Where you at? Like bra, bra, bra. We 13 and it's all on me. And you just got a shot. Kamikaze, if you think that you gon' knock me off the top. Shit. Your wife in the backseat of my foreign car. Don't act like you forgot. I call the shot, shot, shot. Ბოლო მესიჯი დამჭა რომ გავახმოვანო და გავაჟღერო კიდევ ერთხელ ძვირფასო მაყურებელო თინეიჯერებო ვისაც გინდათ არხარ შეზღუდულები 29-ში ანუ ხვალ 4 შაბათს ვაკის პარკში კლუბ 33A-ში 8-საზე გელოდებით და გავიფერადოთ ერთად ხვალინდელი დღე თინკლუბთან ერთად. რა თავარია დაჭრება თავისუფალია წარმატებას გისურვებთ ყველას ერთად. მადლობთ რომ მოგძანდით. შევისვენოთ ცოტა ხნით რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.